ძალიან საინტერესო ნაწილია პირადად ჩემთვის ალბათ შენთვისაც იმიტომ რომ ჩვენთან შემოვა სტუმარი რომელიც ფსიქოანალიზს გააკეთებს და დაახლოებით იტყვის როგორები ვართ ჩვენ და რა არის ის რაც ჩვენ გვაერთიანებს და რატო გვიყურებს ამდენი ხალხი მოკლედ მე მინდა დავპატიჟო სტუდიაში ილია ნიკაჭაძე ფსიქოკონსულტანტი ენეაგრამა სპეციალისტი რომელთანაც მე დაახლოებით 3 დღის წინ ერთი 2 საათი გავატარე ჩვენ ძალიან ბევრი ვისაუბრეთ კი მაყოფილი ხა ძალიან მაყოფილი ვარ რა შემიძლია საკუთარს მე და ილია მოგესალმები გამოგესალმები აი ესეც საჩუქრით მოვედი ცოტა ხანში ამ საჩუქარს გავამშავნე პირველი მას მიესა ა ისე ჯობია პირველ დავიდან მოგეცა საჩუქარი უფრო კარხასიაცა მე ვიყავ არცალებს საჩუქარი ერთ ადამიანს ხვდება ამ შემთხვევაში ამიტომ და მოვიგოთ კარგი კი პირველ რიგში ენეაგრამა შესაძლებელია მაყურებელმა იცის მეც მაგრამ მოდი აგვიხსენი რას ნიშნავს რას მოიცავს ეს ენეაგრამა არის ფსიქოტიპების დადგენის ტექნიკა ის გეუბნება როგორი ტიპი ხარ როგორი ხასიათი გაქვს რა არის შენი ძლიერი სუსტი მხარები და როგორ შეიძლება შენი ტიპაში ისე განავითარო რომ შენი შინაგანი რესურსები შინაგანი პოტენციალი მაქსიმალურად კარგად გამოიყენო. ეხლა თქვენი სიტუაცია ძალიან საინტერესოა, მეტყვით თქვენ ფაქტიურად ხართ ცოცხალი მაგალითები თან პირდაპირ ეთერში იმ ადამიანებს, ვინც თავის პოტენციალს იყენებს, ვისი რესურსიც, ესე ვთქვათ, კარგად წარმოჩინდა და საზოგადოებისთვის სასარგებლო და სასიამოვნო სახით, ესე ვთქვათ, გამოვლინდა. ანუ ჩვენ ვართ ის შემთხვევა, რომელიც რო დაუბერდებით, არ ვინ ერუილებთ, რომ რეალიზაცია ვერ მოახერხეთ საკუთარი თავები. ეგ გამენარიც ის მე რა ხდება ჩვენ სიბერეში. ამ ეტაპისთვის ჩვენ იმდენი ადამიანი გვიყურებს ახლა, რომ ეს ნიშნავს, რომ თქვენ უკვე რაღაცა საინტერესო და ღირებული შექმენით და როგორ შექმენით, აი სწორედ თქვენი ტიპაჟის საფუძველზე. იმიტომ რომ ის რესურსები, რაც თითოეულ ჩვენთაგან საქმე ჩვენ შემთხვევაში რეალის და გამოვლინდა პროდუქტად სასარგებლო რაღაცად იქცა, ხო? რეალს ეს არის, ხო, რეალიზება, რომ ჩემში რაღაცა არის, რაღაცა სასარგებლო ენერგია, უბრალოდ ამას უნდა მივცე პროდუქტის სახე და ამით ადამიანებმა რაღაცა სარგებელი მიიღონ, მენტალური სარგებელი, სულიერი, ფიზიკურ მატერიალური, სოციალური და ასე შემდეგ. და ზოგადად ვიყოთ ჯანმრთელები. მე ძალიან მიყვარს სიტყვა ჯანმრთელობის დეფინიცია. ჯანმრთელობა არის ფიზიკური, სულიერი და მენტალური ერთიანობა. ანუ თუ ხარ რეალიზებული და ჯესიკი ხარ ჯანმრთელი. მოდი, ოთხნი ვართ. აჰა. და ალბათ ოთხივეზე გაქვს რაღაც, ხო? კი, მოდი, ძლიერი ხარები დავიწყოთ თუ მინუსებით, რომელი გირჩევნა. მინუსებით, რა თქმა უნდა. დავასწარე ხო, მინუსები. და საინტერესო, საინტერესო მიდგომა, ნახე, როგორ განვითარებაზე ორიენტირებული ხალხი ხართ, რომ პირიქში ის გაინტერესებთ, რა გაუმჯობესოთ და რა შეცვალოთ. მაგრამ ჩემი თხოვნა იქნება, რომ პლუსებიც მოვასწროთ, იმიტომ რომ ეს აუცილებლად უნდა ითქვას რა ფიშკები. ჩვენ ეს არ მოიღებთ. არ შეგაცვეთიეთ. ოკეი, საიდან დავიწყოთ? მოდი, ნანიკოთი დავიწყოთ და მე და ნანიკო ვიმუშავეთ, ანუ ფსიქოტიპის ზოგადად გინდება სიღრმისეული ინტერვიუ საფუძველზე. დაახლოებით 40 წუთი უნდა გესაუბრო რომ მე შენი ღირებულებები გავიგო, შენი ფასეულობები გავიგო, ის გავიგო თუ ესე ვთქვათ, რაზედ გახარ და ეს ყველაფერი შევაჯამო, განვაზოგადო და მივცემას ესეთი ხო, საბოლოო რეპორტ ფაილი სახე ეძლევა. ეს არის ნანიკოს ფსიქოტიპის დეტალური აღწერა, ანუ ფაქტიურად მისი ფსიქის სკანერი გავაკეთეთ და ეს ყველაფერი გადავიტანეთ ტექსტობრივად ფურცელზე. არდა როგორ გეჩხუბე შეხვედრისას? არა, უშავს ეს შენი ფსიქოტიპის მახასიათებელი, მზად ვიყავი ამისთვის, იმიტომ რომ დაგ წარმოგგენა მქონდა, რომ ძალიან ექსპრესიულ ადამიანთან მქონდა საქმე, რომელიც ემოციას არ იჩერებს, რომელიც ყველაფერს ამ უბრალოდ სიტყვა იქნებოდა. იცი რა, არ ვიტყოდი, იმიტომ რომ ამ ექსპრესიაში მე ძალიან ბევრ დადებით ხარეს ხედავ. იმიტომ რომ ნახე შენ ექსპრესიულობა მე ფაქტიურად მაჩვენებს შენს ღიაობას. ანუ შენთან ვიცი რომ რაც ხარ ეს ხარ, ანუ უკან არფს არ მალავ, არფერ სურპრიზი არ მელოდება, არ ხარ ტიპი რომელიც მეტყვი რომ აი მე ილია რა საყვარელი ხარ და წახვალ და იქ ზურგს უკან რაღაცებს იტყვი. კი ბატონო, და ეს ძალიან დიდი კომფორტია, იმიტომ რომ მე ფაქტიურად მზად ვარ შენთან ურთი, იმიტომ რომ სრული სურათი ვიცი შენ. ასევე ხა ექსპრესია ტელეეთერში ძალიან ესეთ საჭირო რაღაცა არის, იმიტომ რომ ემოციას ქმნის. მიხვდი ანუ შენ რო გამოხატავ შენს პოზიციას უარყოფის დადებით, შენ ხდები მაყურებლისთვის დასამახსოვრებელი. ანუ მე ხა ფაქტ ერთი კვირა თქვენ გისმენთ ხან საათს თუ რამე ინტერვიუ ან მუშაობ ჩვენზე ხო ხო რაღაც ყოფილი ჩაუჯექი რომ აი ეს დამეკომპენსირებინა რომ უშუალოდ ინტერვიუს ჩატარების საშუალება არ მქონდა თქვენთან და მე ფაქტიურად დამჩა ნანიკოში დაბეჭდება რომ არ არსებობს მის მიმართ გულგრილი ადამიანი. ნახე, ნანიკო არ მოწონს, არ მოწონს. ისეთებიც ნახე, ვისაც არ მოწონს და იმის მოსმენა არ შემიძლია. მაგრამ ნახე, ეთერს ეს ჭირდება, იმიტომ რომ ესეც რეიტინგია. იმიტომ რომ ჩემთვის თავი არის რა, რომ
შენ აკმადი ტიპი იყო, დასამახსოვრებელი ტიპი იყო, ხომ აყურებს ეს არის მთავარი, რომ შენ დარჩე ჩემს მეხსიერებაში. Და შესაძლოა ნანი ყვამას თავის ექსპრესით იდეალურად აკეთებს. Თუმცა ექსპრესიას აქვს მინუსებიც წერია და დეტალურად. აუ, აქვს თავისი ციკლი და თავის მეორე მხარე აქვს რა, კონფლიქტები მაგალითად, მტრებსი ჩვენ ბევრს და პირისპირებები შეიძლება იყოს ხშირი. ანუ ექსპრესიული. ხო, ნახე, ხა ის ტიპები, რომლებიც უარყოფით არიან განწყობილები, ხა შეიძლება თუმად არიან, იმიტომ რომ შე რეიტინგი ხარეთ ერში ხარ, მაგრამ როგორც ფეხი დაგისტიალდება, ეს ყველაფერი უცებ ეს ყველა ადამიანი უცებ შენს ოპონენტად, შენს მტრად და შენს თავდამსხმელად გადაიქცევა ხოლმე. ასევე ექსპრესია ხშირად პრობლემა არის პირად ურთიერთობაში, იმიტომ რომ ადამიანები, ნუ ერთის მხრივ კარგია, რომ შენ სრულ სურათს მაჩვენებ, მაგრამ ამდენად ვარ მე მზად, რომ სულად მივიღო რეალობა. ეს შემთხვევაში ხანისთვის რამდენად მზად ხარ? ბატონო, კი, შეიძლება ვერ ვზიდო, მიხვდი? შეიძლება ვერ მოვერიო ამას. მით უმეტეს, რომ პირად ურთიერთობაში პარტნიორისგან ჩვენ გავლოდებთ უფრო მხარდაჭერას, უფრო კარგი მხარით, ესე ვთქვა, შემოსვლას ურთიერთობაში. თავდაპირველად რეკლამა გვა ყოველას და ახლობელი ხო, აბა კონკურენცია რა თქმა უნდა, ეგეთი პირდაპირ მოვდივარ. ანუ ნანი ყვარი ფაქტობრივად ფილმი ტიზერის გარეშე. აი ტიზერი ხო ყოველ კარგი ვარიანტებია, ხა რამდენჯერ წავხვალ კინოთეატრში, რომ ბრახარი. ხო და უცებ ბრა ყველაფერია, ისიც არის, ისიც არის, ისიც არის და შენ უნდა იყოს შინაგანი, დიდი რომ შეძლო მასთან ურთიერთობა. კი ბატონო. ეს ყოველ გადავწეთ ნანიკოს, ნანიკოს ეს კონფიდენციალური ინფორმაცია, გინდა გაუზიარეს. ძალიან დიდი მადლობა. გინდა არა? უბრალოდ არ გავაკეთე. აკლა იკითხო ეგა. დაკითხე, ხარა, რუსკამ წაკითხოს. ნახეთ, რუსკამ ეს საიდუმლოა, მისე, მისაიდუმლოა. დედაშვილი რუსკამ რაღაცები როჩის არავინ არის, ის მისგან. ეს ჯერ ცოტა დავამატებ, ნანიკოს ნანიკოს ფსიქოტიპს 6-იანს ქვია ლოიალისტი. ეს არის ყველაზე ერთგული ტიპაში, რა. თუ მიგიყვ ამ ადამიანმა, როგორც წესი ბოლომდე მოგყვება, გაჭირებაში არ მიგატოვებს, დაგასაპორტებს, ხარს დაგიჭერს და ეს ძალიან იშვიათთვისება 21 საუკუნეში, თუ ადამიანი ძალიან ცვალებადები გახდნენ და შეიძლება ერთი გითხრა სხვა გააკეთოს, მეგობარი გეგონოს და ამ დროს მეგობარი არ იყოს. კაი, გადავდეთ დიმასე. დიმას აღნიშნავ არქიტელია ვიცნობ და საერთოდ არ არის შეცვლილი და ალბათ ეს მის ფსიქოტიპის დამსახურება, იმიტომ რომ შედარებით მსუბუქი ტიპაჟია, ლაითი ტიპაჟია და ის ღირებულება, რასაც დიმას ქმნის, ეს არის თავისუფლება. ნახე, ძიმა ქმნის აი ესეთ განცდას, რომ ის არის ყველაზე მთავარისგან თავისუფალი, საზოგადოებრივი წნეხისგან თავისუფალი. მე სხვათა შორის დაქსერჩეთ უკვე და ვაანონსე თქვი ეს და დიმა რომ დავსვეჩე პირველი რომელი ვიდეო ვარდება თქვენი აზრით. აი ზუსტად. ზუსტად ეგვარდე. რატო ვარდე? აი რა არის ამ ვიდეოში ესეთი საინტერესო, რომ ხალხი ესე მასიურად უყურებს ამას, ხო? საინტერესო რომ თავისუფლება, მეგობრებო. იგზის თავისუფალი ადამიანი, რომელიც არავითარ წნეხს არ განიცდის. მათ შორის ყველაზე უფრო ესეთი შორსმით ტანზეც არაცვია, ხო? აი ამიტომ რომ დღემდე მიმალავე კრაინ დამიტოვეს ჩართული ტელეგრაფი იღებდა. ხო, მაგრამ ხა საზოგადო რომ ეს ვარიცის, ხო, რომ იქ შეიძლება გაიგეს რომ გითხეს. მაგრამ ანუ იმპულსურად მე ვხედავ ტიპი ცხელა გაიხადა. აქვს ემოცია გამო, ვაფშე რა ინტერესებს, ვინ რას ფიქრობს, ვის რა გონია. ეს ჩვენი ადგილია. ეს 2008 წლის ვიდეოა, რუსეთი ესპანეთის ნახევარფინალი ჩემპიონატის და გიუზას გოლს აღნიშნავ და ემოციურად. ნახე ხა ეს მე როგორც მაყურებელს რას მაძლევს, რომ ვა, თურმე შეიძლება რომ მეც ვიყო თავისუფალი. აი, ძალიან საინტერესო ფენომენია. კი, რა თქმა უნდა, ინსპირაციაა ეს. აი ნახე, ძიმამ საოცარი რაღაცა გააკეთა. ძიმამ ყველას მოგცა უფლება შეცდომები დაუშვათ. ნახე, ამ ხელა ტელე წამყვანი და რა ვიცი, ალბათ კომენტატორზე პირველი ძიმა ახსენდებათ, ხო, კოტე ბახარაძის შემდეგ. ანუ ლეგიტიმაცია, მისცა თქვა შეცდომებს. რა თქმა უნდა, ამ ხელა კომენტატორ შეუძლია რომ შეეშალოს. და მე ჩვეულებრივ ტიპს რატო არ შეება რომ შემეშალოს, მეხვდი? და დააკვირდე ხა ძიმას ფსიქოტიპის მთავარი პრობლემა არის ფოკუსირების ნაკლებობა. ანუ დეტალებს არ არის ფოკუსირება. აი რატო ეშლება გვარი, ხო, იმიტომ რომ დეტალებს ყურადღებას არ აქცევს. ეს არის ამ ფსიქოტიპის მინუსი. მაგრამ ეს მინუსი პლუსად იქცა. ნუ ძიმარი ისეთ სფეროში და ისე წარმოაჩენს ამას, რომ ეს თურმე მაგარი რამე ყოფილა, რომ მე შემიძლია რაღაცა დამავიწყდეს, სადღაც დამაგვიანდეს. ეს ხდებია როგორ ასწორებდაო შე როგარებიო? არა, მაგარი იყო ყველა მეორეო. კი, და ძალიან ბევრ ადამიანს აქვს იდეალიზმის პრობლემა, რომ თუ იდეალური არ ვარ, ვაიმე რამე შველება და აი თურმე ტიპია იდეალური კი არის, იმის იქით არის და ოკეია ყველაფერი. ხი ხიჩასაც მაგით უჩმახებენა ესე რომ თქვა. რა თქმა უნდა, იდეალური გვიდა, იდეალური. იდეალური. სადარი იდეალური და კარგი. მაგარი. ეხა მეორე მხარე ვართ, ესე იგი ნელ-ნელა გიგები. ზა, ანუ ყველა რაღაცას ქმნის, ამიტომა ნახვადი გადაცემა
რეალურად ისე არ გლამაც თვალების გამო არავინ არ გიყურებს, ხო? შენ რაღაცა ღირებულებას ხმნი ჩემთვის, რაღაცით მეხმარები. ხა მინუსი დიმას ტიპის ერთი ეს არის კონცენტრაციის ნაკლებობა, რომელიც იქიდან მოდის, რომ უფრო მეტი ბავშვურობაა მასში, მიხვდე? თავისი სილაღით, თავისუფლებით და მეორეს ხრევა იდე კონცენტრაციის დეფიციტის ცოტა უყურადღებობა შეება იყოს, ცოტა რაღაცა ეს წნეხი, ზეწოლა და შოპერის დავარებები. აი, კეთილშობილი ადამიანი ხარ, აი. კი. ბოქსიორი ვითავა რა ბავშვი. სუბავშვი ხარ. ისიც გეხმარება, რომ სწორ საქმეს არ. აი, მაგათ ძიმარო იყოს, წარმოიდგინეთ, იმედის მთავარი ბუღალტერი. ხო, ვერასოდეს. ერთი ძიმე რა შეესწავლა. არ იარსებებდა ეს არხი პირდაპირ გეუბნები. იყო ეს. კი, ანუ ეს არის ეს ფერა. ხელფასად იქნებოდი მუდმივად. არა, ტელევიზორს პირდაპირ ჩაგირიცხავდით და მეერე ვდი. ძალიან მაინტერესებს. ხო. ჯაჯოს ბოლოს მოვიტოვე, იმიტომ რომ მისი ფსიქოტიპი ასეთია, განსაკუთრებული, გამორჩეული და ცალკე როგორც განსაკუთრებული ტიპაჟი. ხო, პატარა რეპლიკა. მაყურებელს ჯაჯო ადამიანი არ გონია, ჯაჯო მაყურებელს ჯაჯო გონია შექმნილი პერსონაჟი და არა მეგობრებო, ადამიანია. რუსკა. და სწორედ ყავს დანახული აქვე დავამატებ, იმიტომ რომ მეც სადღაც მანდ ვარ. ეხა ნახე, რუსკა არის. ვაუ და. ნანიკოს და ძიმას გაერთიანება. აი, რო წარმოვიდგინოთ, რომ ზიმა არის სტეიკი და ნანიკო არის სალათი. ხო. რუსკა არის სალათის სტეიკი. პირდაპირ. ხო, შეყავ ბილხატო. და კი არის შეერი ტიპი რომ ჩახავდა. ხო, ეხა ერთი წალეთ ხო ვისმენ, ყველა ვისმენ. კი. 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 აა, დააკვირდი არის მასში ესეთი პოზიტივი ენერგია, რაც იმას აქვს სიმსუბუქე, სილაღე და არის ნანიკოს ლოიალისტურ სკეპტიკური ხასიათი. ხა ნანიკოს ნაწილი სად არის, რომ დაუშვათ უსაფრთხოებაზე აქცენტებს აკეთებს, იგივე ძიძარო არ აკავს, იმიტომ რომ რაღაცა დოპის თემა არის. მე ძიძარ მყავდა ზუსტად. დომის თემა არის და უკან ნაკლები და უფრო ფრთხილად უდგება ამ საკითხებს. ის რომ ასევე ძალიან ექსპრესიული ხარ შენ ნანიკოსავი, ძალიან ღიად გამოხატავ შენ სათქმელს, პირდაპირ ამბობ და ამის გამო ხშირად ხვდება ხოლმე, მაგრამ მე ეს ხრივ ნახე, ეს ადამიანების სიყვარულის საფუძველია. მე ხა დააკვირდი ძიმას ფსიქოტიპი, აი ამ ცოტა ექსპრესულ ხასიათს ალამაზებს, ანუ თაფსუშვება მოდი ესე ვთქვა რა. ატკბილებს, მიხვდი, უფრო გემრიელ წყვის. ამიტომ ნანიკოს შემთხვევაში ექსპრესიულობას თუ ის მოყვება, რომ ვიღაცებს ის არ მოწონთ, აი შენი ექსპრესიულობა ბალანსდება ამ პოზიტივით და შენ ძირთად ყოველას მოწონ ხარ. განსაკუთრებით ბავშვებს, ახალგაზრდა თაობას, რომელიც აი ამ პოზიტივს და აი ამ ექსპრესიულობას უფრო მეტად აფასებს. მე მგონი ამან უჩი არხსო ჩვენ 4-ით შევეკრიბეთ. აქვე უნდა ვთქვა რომ მაგითხოს ბოლოს დროს HR კუთხით იდეალური გუნდია შექმნა, რომ გუნდი არის შექმნილი, რომელიც ერთმანეთთან კონკურენციაში არ მოდის. გოძახის ჩვენი პროდიუსერი, ოლსთა. კი, კი, კი. რა თავდაბალი ვარ ღმერთო. სწორი კომბინაცია ძალიან დაგ. ეხა ნახე, რას ირთულები აქვს ამ ტიპს? ამ ტიპს ეძახიან გამრთობს. ნუ პირდაპირ ასე ქვია, გამრთობი? კი, 7-იანი 6-იანი სწრით გამრთობი. ეხა გამრთობი კარგია იმ კუთხით, რომ ძალიან სტრესულ სამყაროში ვცხოვრობთ და რუსკა გვეხმარება, რომ სტრესი ავისხლიტოთ. ანუ ზედმეტად ბევრი არ ვიდარდოთ რა. არის ესეთი ციგნი ფეხებზე დაკიდების ნატიფ ხელოვნება. და ძიმა და რუსკა ფაქტურად ეს ციგნები არიან. ანუ გვეხმარებენ რაღაცების დაკიდებაში. პარტივად რო. ხო, ჩვენ ვამძიმებთ სწორად ეს ციგნები. თქვენ კი ამძიმებთ, იმიტომ რომ პირდაპირ მოგაქვთ ყველაფერი პრობლემა, სირთულე პირდაპირ ამბობთ სათქმელს და მე არ მაქვს იმის შეშობა, რომ გავექცი ამას და დავემალო. ეგრევე დავანახე რა, რომ აი ეს არის ილია და ეხა დააკვირდი, კარგი ის არის რომ მეგა შოუებში ეს იდეალურია, იმიტომ რომ მეგა შოუების მიზანი არის გაგართოს, გაგახალისოს, ხო? ეხა პრაიმ ტაიმში საღამოსო დაღლილი წამოწვევი ამ ტვინის ჭკვება არ ჩერდება. ამიტომაც ყველა მეგა შოუ რაც კი ყოფილა მიმასაუყვანია. კი და ეს ძალიან სწორი გადაწყვეტილებაა და ძალიან მიხარია რომ ქართული პროდიუსერები ხასიათს კარგად ხედავენ. მაგრამ მეორე მინუსი ნახე, როგორც მსახიობი ჩრდილება. რატო? იმიტომ რომ გამრთობი ტიპაში ყვირის. ეხა რუსკას რო შევხედავ დრამატულ როლში გამეცინება. იმიტომ რომ რუსკა არის გამრთობი, რომ შევხედა პოზიტივი მოდის უკვე. რაც არის შევიდეს. ნუ სოფლიოში არის ეგეთი პრესენი, რა ქვია, რომ ეს ორივეში მაგარია ზუსტად ვიცი რა. აბ სამსახიობო ხელოვნებაში ოკეი არის, ხა მაგალითად 7-იანი 6-იანი ტიპის სახიობები არიან, რეონარდო დიკაპრიო მაგალითად, ხო? აა რა ვიცი მე, კამერონ დიასი, ჯიმ კერის ანალოგიურად, კი, ანუ მათ ხა ჯიმ კერის აქვს როლები. ჯიმ ფილმებში ხო, დრამატული როლები ძალიან ბევრია ჯიმ კერის. კი, მაგრამ ნახე აქ ჩვენ პატარა ქვეყანა ვარ და ეს იარლიყი ხშირად ისე გეკერება რომ ვეღარი შორებ. მიხვდი და რეჟისორები, პროდიუსერები მე ამ რისკებს ასწრავენ, რომ კი, კარგად თამაშობს, მაგრამ რამდენად დაიჯერებს მაყურებელი რომ პირის რუსკა, იმიტომ რომ რუსკა სულ იცინის.
არ არსებობს მის ხოვრებაში სტრემლები და ასე შემდეგ. თუმცა კი ნახე ხა იმდენად ოპტიმისტია შვიდიანი რომ მას აქვს წმენა რომ ადრე თუ გიან გამოუ. არა დიკაპრიო რომელსაც ბევრჯერ ოსკარი არ მიცეს, ტიპი ბოლომდე აგრძელებდა და ბოლომდე ჯეროდა რომ გამოუ. ისე მორიელი იცოდა და ჩვენც მორიელი. ისე ეგ რა აბსურდული ის არის და ისეთები რო არ აძლევდნენ ამდენი წელი. ეგ აბსურდ რაღაცას ნიშნავს. მისი აქვე დავამატებ ნახე რომ ხასიათი ფსიქოტიპი ყალიბდება ბავშვობაში მშობლების დამოკიდებულების შესაბამისად. ანუ ჩვენი ხასიათი ეს არის მშობლებთან ადაპტაციის მექანიზმი. რა სიტუაციაშიც მოხდით, ის ხასიათი გამომიშავეთ, რაც გჭირდებოდა იმ სიტუაციაში, რომ გადარჩენილიყო. ერთი კითხვა მაქვს. ესე ამბობენ, რომ არსებობენ გამრთობი ბავშვები, უხილავი ბავშვები, გმირი ბავშვები, რომლებიც შემდეგ, ну, რა თქმა უნდა, ისე ვითარდებიან როგორც თავიდან და ეს ყველაფერი დამოკიდებულია მშობლების დამოკიდებულებაზე. აბარე ხა მათ შვიდიან ტიპაში როგორ ყალიბდება? იცი რომ ესაც ბავშვებაში შვიდიანს ქონდა შფოთი. Ну, მაგალითად, мама წავიდა. ხო ბავშვი ღელავს, ნერვებს, რა გააკეთოს? სანამ დედა მოვა, მოდი ყურადღებას გადავიტან ამ შფოთისგან. რაღაცით გავერთობ. და ეს გართობაში გადის, რომ მე დედაც მოდის ყველაფერი ლაგდება. ხო, ნუ თავისი დედა დიახ, ჩადო ყოველთვის თავარი. თავარი ტკბილი იყო. ძალიან საინტერესო ტიპაჟი იყო და ძალიან მიხარია, რომ მომეცეს შობა, რომ დიახ, ტიპას ჩაუღრმავებოდი, იმიტომ რომ მინდა გითხრათ, რომ გი არის აისბერგი. ანუ რასაც ხედავთ, ეს არის აისბერგის თავი. იმის ქვევით არის მთელი უზარმაზარი სამყარო. გიანეში არ არის უბრალოდ რა. ხო, ტელეეთერს აისბერგი. ოთხიანებს ეძახიან გიას ტიპაჟებს, ეს ინდივიდუალისტები არიან. ეს არის ყველაზე განსაკუთრებული ტიპაჟი, ყველაზე გამორჩეული ტიპი, რომელიც არავის არ გავს. ალბეთ სახელ როა ეკი და არის ის აისბერგი. აისბერგი. კი, კი. და თან საინტერესო არის რომ იმდენად მეტყველი და დასამახსოვრებელი რომ ხმაც რო არ მოიღოს უკერჩება მეხსიერებაში, იმიტომ რომ იმიჯი, გარეგნობა, ენერგეტიკა ისეთი აქვს რომ აი ესეთი არაფერი არ მინახავს, ეს რაღაცა ახალია, ეს რაღაცა სხვა არის. და საინტერესო არის ის რომ ამ ფსიქოტიპებს აქვთ ძალიან კარგი უნარი ადამიანებთან სიღრმისეული კომუნიკაციის დამყარების და გია სწორედ ამ უნარს იყენებს რა, რომ მის მასთან რო ხარ სტუმრად, გინდა არ გინდა ლაპარაკს იწყებ. აი სწორედ ახსენე რომ პერსონაჟი გავს და ჩემს ახმაში არის ჯოან როულინგის პერსონაჟი რაღაცა ჯადოქარი რომელსაც რაღაცა ჯაჯონუსი რაღაცა შელოცვა აქვს და უცებ ლაპარაკს იწყებს ჯაჯონუსი ხარია დღეს მისი დღეა არა მართლა ესეა რომ აი მიხვედი რომ ისეც არც არ ვიტყვი კაცო რაღაცა ძალიან მოკძალებულ ინტერვიუს მივცემ და ჩდები უცებ და იწყებ ლაპარაკს კი იწყებ ყველაფრის მოყოლას იწყებ ყველაფრის გადმოცემას და ეს ამას ნიჭი უნდა ამას უნარი უნდა რომ შენ იმდენად შეხვიდე იმ ადამიანში რომ ჩართო იქ აი ეს ექსპრესია ეს მექანიზმები ჩართო რომ მან დაიწყოს ყველაფრის მოყოლა და ყველაფრის გადმოცემა ახლა ეს პერსონაჟი მაგალითად აი ყოველას გაყიდვალი წიგნის ავტორი ვინ არის თუ იცით არ ვიცი ნუ ბიბლია ყოველთვის ყოველთვის არის მეორე ზერ ჯოან როულინგი აი იქნება ჯოან როულინგის ეფექტი არის ჯაჯოს ეფექტიც აი რა ეფექტია ეს ეფექტი თან ამას ღაპრების მოყოლა იცსა მან ეს მეორე მხარ ეს უკვე გეუბნები ნახე დააკვირდი როგორ შექმნა ამ ადამიანმა ყოველას 400 მილიონი ეგზემპლარი გაგდო წარმოიდგინე 400 მილიონი წიგნი როგორ გაყიდა რა არის ისეთი განსაკუთრებული ჰარი პოტერში ხო განსაკუთრებული არის ის რომ არის ძალიან ნამდვილი ძალიან გულწრფელი და ძალიან განსხვავებული ეს სამი კომბინაცია ნახე, ნამდვილი გუნცფელ და არავის და არაფერს. ყველა ხედავს თავის თავს. ხო, მაგრამ შეიძლება რომ რაღაც ეტაპზე თქვა დაცემულიყო გაყიდები. არა, ახალია, უფრო მეტი დაგვაქვს. ახალია კიდევ უფრო მეტი. ეს არის თემა, რითგან შეხვდება დაუშვათ სალვადორ დალი. ჩეულებრივი მხატვრის ნახატისგან. ანუ ჯაჯო არის სალვადორ დალი. Ну, ფიროსმანი ჯობი რო ქართული ვერსია იყო. ფიროსმანიც 4-იანი იყო, გალაქტიონი იყო 4-იანი. Ну, გია, მე შენობი გაფრინდებოდი ადამიანებს. ჯაჯო ხვალ არ არის. ხო, მე დავხო კითხოს ხო შე. კი, შევკრათ, ეხა ნახე. ცოტა დრო შევკრათ. არის კომბინაცია რატოა ეს, იმიტომ რომ თითოეული თქვენთაგანი ქმნის ემოციას. თითოეული თქვენთანი რაღაცას ძრავს მაყურებელში. მე რო ვზივარ ტელევიზორის წინ და თქვენ გიყურებთ, ამ პროცესში მე ვერთობი. მე ვიკიდებ რაღაცებს. მე სიმართლეს ვეჯახები. სიმართლე მიტყავს თავში, აი ეს მიტყავს თავში და რაც მთავარია განსაკუთრებულობის შტრიხი შემოაქვს ჯაჯოს. რაღაცა ისეც იკითხავს, რაც არავის თავში არ მოაღწევს. მე და გია რო გამათობთ ხოლმე, აი როგორ უყურე, როგორც მაყურებელი და შენ რო შენი პროფესია და როგორ ახსნი, ხალხს მე მინდა რომ გაიგოს. აი ესე მუდმივად ხო ჩხუბობ. მაიცა გაანებ ერთ წუთი. ნახე, ჯაჯო არის ექსპრესიული, შენ ხარ პოზიტიური.
Aha, expresia ar pierde apropo, vaționat pozitiv, iar vaționat da debiti cutchit, vaționat tu prom subucat, vaționat la. Ara, es helunduri arari, ubro, vaționat bunebrevia, atkmen bunebrevia. Tema isaru es kamati arari khrma, es kamati argadis konfliktchi, mekhte es sanakhaobrivi kamatia. Da piris pekhmurs aqurebineb, tkmen faktiurat maqurebels, kho? Sadats ori gundi ertmanets epaekreba da zalyan saintereso tsotskhali sanakhaoba age. Ake Ronaldinhoa da ikit ari Dybala. Acu igrznobaro, acum tavareru, am otxadamia, ertmane ti zalian uqvars. Eg igrznobaro, როგორც Imitom rom tkveni resursebi optimalurat gamoiqeneba ak, anu zlieri mkharebit khart ak shemosuli. Ekha pirobitad sisustebit ro shemovidet eterši. Natat Nanikos tipaji aris, Ayn Randi aris ese zalyan tsnobili mtserali amerikeli, romelits mkholot monologebi khonda eterši, rom midiod arabs ar alaparakebt da kitkhasats velosvabden. Imdenad dogmaturi tipaji iqo. Goni mevar. Tlad eseti radikaluri dogmaturi ar. Ar aria tsvetelebis ar, chemi ak imits araklebs ra. Și dacă e ორივე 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 David, anot ertmanetze akmdenat. Mem mgonia ro maqulebls soret imito mozos es chveni gadatsema da chveni 4-uli ro ragatsnairat ai ragatsnairat shertsqmulebi shertsqmulebi vart da ushvalot ushvalot vikcevit kho. Mara ertaderti gadatsema da kidev ertkhl didi madloba qolas vints shegvaerta. Aba. Da nakhe zalyan didi pasukhisgebloba იჯდა პირდაპირ ეთერში, არ გქონდეს დაწერილი მონოლოგი, არ გქონდეს ნაფიქრი წინ, რა შეიძლება შენ თქვა და ყველაფერი ისე გააკეთო, რომ რაღაცნაირად ჰარმონია არ დაარღვიო. Და ამისთვის დიდი მადლობა სახით პატარა საჩუქარი მინდა გაგიკეთოთ, მარტო ნანუკის ნანიკოს საჩუქარი რო არ გამოვიდეს, მე შეიძლება ენიაგრამას ტრენინგზე დაგპატიჟოთ, რომელიც გუშინ დავიწყეთ, მაგრამ თქვენ დაგვეწევით ისეთი ხო ჩაფები ხართ, ან მეორე ვარიანტია ჩემი საჩუქრის გავაკეთოთ ზუსტად იგივე ინტერვიუ და რეპორტ ფაილი თქვენი ფსიქოტიპის, როგორც ნანიკოს გაუკეთეთ. Ce mi pasi.